Vitamin E. Okay. Dure. Aha, beter gehad. Zeg, ESA is plasmasi, polivinilkloridi, masala. Ne hala gamsın diyor teyze. Ne bakalım problemimiz banka. Zeg, bu hafı çarçı. Romuz üstünde dam abibes. Romuz üstünde çam abibes. Es masala. Da bu hafı bakım kamerim. Romuz აკეთებს ქმნის ბანკს ამ ჩარჩოსა და ჩარჩო მაგიდესა და პლასმას შორის. ესე ჩვენ ახლა ეს უნდა ჩავლოს ჩარჩოში, შეიძლება ზევიდან თუ დაფრონა დაიღო. ესეთ ჩარჩოა. ჩარჩოს მეორე ნაწილი, რომელიც უნდა დაჭიროთ ეს მასალა უნდა დაუჭიროთ ყველა რამდენი ხანი ჭირდება ზუსტად აი არა გასალტებად? შეხედავ რა როგორც გამბობა თვითონ ხელი შეგდება გასინჯო ესე გასინჯო ეს ხელი ესე აქ უნდა დავდოთ ხომ ესეთ ხმა იქნება დავდოთ ეს შუაში იყოს ეს მე გონი ძალიან ბევრია მოდი ეს არ გვინდა რა აი ეს რაღაც ნაწილი კიდე რა გასე იყო რა აი ეს არის ეს არის დათხვილი ეს და ამის ფორმას თუ მიიღებს ეხლა ჩვენ უნდა ჩავ აქ რაღაც ეს დასაკავებელი დავიკითხოთ ხო რაღაც ჩავკითხე უბრალოდ რომ ეს ეს ხელი თუ არ მეჭირს. ეხა დავწერდი აცელი ფონტს. დავიმ ზოგადად ეს. აღარ დაიწყო ნელა ის, შეგვიძლია ის რომ დაგვაჩამოწეროთ. იგი მომენტანი იმას ის. ესე იგი რა გამოწმე მარტო გამოსხივებით ათავს ეხა. კონექციით ვერ ჰაიც ნაკლებად. არა, კონექცია რა იმ გამოსხივებით. სიცხით რა სიმკულო. და შავი ფერისა შთან ხოსდება. აი თუ დააკვირდები შენ იმას პლასმას. ხო? ენა ჯეს ქვევიდან შეხედა. ნუ ზევიდან უფრო ჩანს. მაგრამ მე მინდა რომ დაგვიდეს ეს. შეიძლება. ხო, რა უწევთ? კარგად უნდა მოვიდეს. სიმძიმით მაგარია. აი მე მე დაიწყო დარბი. აკლა კი რა ბოლია უშო ცუდად მე მგონი უნდა ჩამოუწიო ცუდად კონტ ცუდი ბოლები აუშო ისე კაი გამწოლი დაჭირდება მას მე მომავალში თუ არა უნდა დაიწყო თუმცა ზოგად კაი ხომ დრო თვითონ პირისის ის აქ ცუდი ის აქ ანუ ბილია პრინციპში ხა ეს მე გინ შეიძლება ხო როგორც აღვიქვით ხო?
თქვა განსაკუთრებული მასალა ვერ არის, კარგი. შემდეგ იმაზე 2 მილიონი უცხო. აი შეიძლება რომ ამოვხსნა ის სიგმენი რა ის ამდენ. ან ჩანს. ნუ ვერა, იმიტომ ეს რეალურად არ გადაგა. რაღაც წელვადი, წეთყვადი რაღაც გამოდი. ან უბრალოდ სკეილი იყო ძალიან და იმიტომ. Ну ის საფერფლეს გავს. ესა ხო ან ეს აქ შეიძლება ვაფშე დაამატო იმ ფენით. ცხელი ფიდგამით კიდე დაარბილო საფერფლები და ესაა მე ეხლა შეიძლება რომ ფენით იმას შეუბერო. ან ხეს გამაგდა უკვე. ეხლა მოგავიდეთ. Я так дата. Ну, с нахрутой михвти, рискан. Там эскелия, могут, а? Нам там эскелия. Там ак золи даутов анахеро дайчино. Эс дай дайчмучна амадлас, да, именно, ну, амаса да амас шорис ис исе моерго. Эс исе моекца, ро гамовиде эс нацибу. Ну, а. Ну, мушаут, а, асе твис. Там так. Ну, вот это.